გაბიტაშვილი. ნახოთ ახლა უკვე ეს სტანდარტი ჩაწოდება საჯარიმოში და გადარჩა ამ ეპიზოდში მარტო. ნახოთ გაბიტაშვილი გაუშვა ბურთი კარისკენ ხამხოვე მოითამაშა ფეიერვერკებს გოლი თუ დაემთხვევა. კარგი იქნება ხარებაშვილი შესანიშნავად თამაშობს პასი უკან. გაბიტაშვილი მიიღო ბურთი კარგი დარტყმა აქვს დარტყმა კარში და გადარჩა ამ ეპიზოდში მარტო მერანი. ძალიან ცოლოევი ჭუმბურიძე თამაშგარი მდგომარეობა. ხარებაშვილზე გადაცემა შეიძლება გამწვავება ხარებაშვილი ისევ ძალიან კარგად თამაშობს. ჩაწოდება საჯარიმოში ჟივიძე ახტა ვერაჯობა იქ მცველს. ჩაწოდება საჯარიმოში. პასი არეულობა. ხელი თამაში დაფიქსირებას ვითხოვდნენ იქ. პასი უკან ჟივიძე ჩაჭრა ეს გადაცემა. ნიკაბაძე ამბურთან პირველი ხარებაშვილი ჟივიძეზე შეიძლება პასის გაკეთება ხარებაშვილი. გამორბენი ჩაწოდება საჯარიმოში და ბრაჟკომ ჩაჭრა ეს პასი კარგი მომენტი აქვს ახლა თელავს. ბრაჟკოს გადაცემა კვამე ასამოა მიიღო ბურთი დარტყმა კარში და გადარჩა ამ ეპიზოდში მარტო ნახოთ ხარებაშვილი რა კარგად ითამაშა ამ ეპიზოდში მშვენიერი მომენტი აქვს ახლა თელავს. გოგოტიშვილი პასია საჭირო გადაცემა სხირტლაძეზე მიიღო ბურთი სხირტლაძემ და ვერ გაიტანა ამ ეპიზოდში თელაველთან. ხეცურიანი მისი გადაცემა ისევ ხეცურიანი კარგი მომენტი შეიძლება შეიქმნას. ჯარიმა შეტევაში. ზოლა ბურთისთვის აქ არეულობა რა ხდება? შეიძლება ანგარიშის გახსნა დარტყმა შესანიშნავი თამაში ამ ეპიზოდში. გადარჩა თელავი გაშვებულ გოლს. მიიღებს ამ ბურთს. გაგრძელდება შეტევა უტევს მარტვილის მერანი. ზოლა ბურთისთვის და საბოლოოდ კურჩევსი ტრავმა აქვს. აღაძეს ხარებაშვილი ჩააწოდა საჯარიმოში. საჯარიმოს გარეთ გავიდა პასი ნიკოლოზ გალახვარიძის გადაცემა ტატო ჟივიძე მისი პასი საჯარიმოში და აი ეს ორი სეზონი მან იმ გუნდში გაატარა ხარებაშვილი აქედან ყოველთვის სახიფათოა ხარებაშვილი აკრიფა სისტრაფე ხეცურიანი მის წინააღმდეგ ჩააწოდა საჯარიმოში ისევ ბიტაშვილი პასი ხარებაშვილზე ხარებაშვილი აჯობა ხეცურიანს ჩაწოდება საჯარიმოში დარტყმაც ნახეთ და შეიძლება ჩააწოდოს კაპიტანმა გაბიტაშვილი ჩაწოდება საჯარიმოში სხირტლაძე და შეგახსენებთ ჩემპიონატის ლიდერი ეთამაშება გაგრას ხარებაშვილი გაუშვა ბურთი კარისკენ ცოლოემო მიიღო ბურთი მარტვილთა შეტევა პასი საჯარიმოში მაგრამ მოიტანა ბურთი შეცდომა ამ ეპიზოდში დარტყმა კარში და დაბლოკეს ჩაწოდება საჯარიმოში ცოლოევი თავი ჩააბრა ბურთი გალახვარიძე ჩაწოდება საჯარიმოში გაგიტი გაბიტაშვილმა ჩაირბინა ფანზე გააყოლა პასი გაბიტაშვილი დაბალი გადაცემა რენად გაგიტი ვერ ითამაშა თავი დაასწრეს გოგოტიშვილი დარტყმა თუ შეუძლია პაუზა კარგი იყო დარტყმა და გადარჩა და 1-0 დანილ ბრაჟკო გოლის ავტორი ანგარიში გაიხსნა დღევანდელ დაპირისპირებაში და თელავი გავიდა წინ. საბოლოოდ მაინც მოახერხა თელავმა გოლის გატანა. კიდევ ერთხელ ნახოთ ეს ეპიზოდი. ხარებაშვილი ისევ ძალიან კარგი იყო ფლანგიდან. ჩაწოდება საჯარიმოში და ბრაჟკოს გოლი. ბრაჟკოს გოლის უკვე მესამე მატჩია ირგებს გუნდის მაისურს ჩაწოდება საჯარიმოში და მერან შეეძლო გატანა. გადილია შემოიწია ცენტრისკენ რა კარგად თამაშობს ამ ეპიზოდში. გადილია ცრუ მოძრაობები. დარტყმა და გადარჩა თელავი. რენად გაგიტი. პასი საჯარიმოში ხეცურიანი მოიგო საჰაერორთა ბრძოლა. დარტყმა შევჩენკო. მოიგო საჰაერორთა ბრძოლა წოწონავას დარტყმა და ოლექსი შევჩენკო თელავის შესანიშნავად თამაშობს კუტალი ამ ეპიზოდში. რა კარგია პასია საჭირო არა გააგრძელა შეტევა. ერთი გადაცემა გააკეთა კუტალიამ ეს პასი. გალახვარიძე, ლუკას ალუქვაძე დიდი დრო ჰქონდა ჩააბრუნა ბურთი ჯადული იობაშვილი დარტყმა. თამაშგარი მდგომარეობა. კოდივარელის პასი საჯარიმოს მიმართულებით გოგოტიშვილმა ჩაჭრა ეს გადაცემა თორემ